პირველად ქართული მოდის კვირეულების ისტორიაში მთავარი მოვლენა თბილისი Fashion Week-ის მე-9 სეზონი არ გამართება. ეს სამწუხარო ინფორმაცია ორგანიზატორებმა სპეციალურად მოწვეულ პრეს-კონფერენციაზე გაახმაურეს. როგორც საკუთხეზე ამბობს მერია, კულტურის სამინისტრო და სხვა სამთავრობო ორგანოები მოდის ინდუსტრიის განვითარებას პრიორიტეტულ სფეროდ არ აღიქვამენ. დღეს უნდა დაწყებულიყო თბილისის მოდის კვირეული და სამწუხაროდ დამფუძნებელმა გადაწყვიტეთ, რომ გაგვეუქმებინა სახელმწიფო სტრუქტურებიდან და ბიზნეს სექტორიდან იყო დიდი პასიურობა ღონისძიების მიმართ. პასუხი იყო მის, რომ არ არის პრიორიტეტი მოდა. დღეს სწორედ ამიტომ გავმართეთ ღონისძიება, რომ ჯერ პირველ რიგში აგვეხსნა, რამდენად ღირებულია ეს ღონისძიება ჩვენი ქვეყნისთვის, მოდის სფეროს განვითარებისთვის, მოდის ინდუსტრიის განვითარებისთვის. პირველ რიგში ის დიზაინერები, რომლებიც მზად იყვნენ ყველანაირად და სულ მოუთმელად ელოდებოდნენ თბილისის მოდის კვირეულს, რადგან ძალიან ბევრი საინტერესო სტუმარი ჩამოვიდოდა და დაათვალიერებდა და შეაფასებდა მათ კოლექციებს, ისინი დარჩნენ, ასე ვთქვათ, ძალიან გულდაწყვეტილები და ჩვენ, რა ვიცი, ორგანიზატორები ვცდილობთ გვერდში დავუდგეთ, თუ რაღაც ერთობლივად შეიძლება ერთი ჩვენება რაღაც გამართეს, ყველანაირ მხარში დავუდგებით. თბილისის მოდის კვირეულის რიგით მე-9 სეზონი 13 ნოემბრიდან 16 ნოემბრამდე უნდა გამართულიყო. დიზაინერთა უმეტესობას ამ დროისთვის კოლექციები უკვე მზად ჰქონდა, თუმცა სპონსორთა დაინტერესება იმდენად მცირე იყო, რომ Fashion Week-ის ზამთრის სეზონი გაუქმდა. ორგანიზატორებმა ღონისძიების მხოლოდ საკუთარი ძალისხმევით ჩატარება არისურვეს. ამას საკმაოდ მარტივი მიზეზი აქვს. ის არ უნდა ქცეულიყო ლოკალურ და რიგით ივენთად, რათა დიზაინერებს და თითოეულ მონაწილეს მეტი მოტივაცია და პერსპექტივა ჰქონოდა. ერთ-ერთი ღონისძიება იყო, რომელიც აძლევდა შესაძლებლობას ადგილობრივ დიზაინერებს, რომ გამოეჩინა თავიანთი შესაძლებლობები. არ უნდა განვიხილოთ ეს ღონისძიება როგორც რაღაც შოუ ან როგორც რაღაც განსართობი ღონისძიება, ხდები? ან კონცერტი დაუშვათ. ხო, ეს არის წარმოების განვითარებისთვის ჩემი აზრით პირველ რიგში საჭირო, ვინაიდან დიზაინერები, რომლებიც მონაწილეობენ აქ და მერე რაღაც დონეზე პოპულარულები ხდებიან, ისინი ქმნიან მერე ატელიეებს, ასაქმებენ კერავებს. ჩვენ გავიმართლა ალბათ და თან ალბათ მოეწონათ კიდევაც, თითქმის ყველა პირველმა დაგვიდო შეთანხმება და ეხა ჩვენი ტრანსპორტები და პროდუქცია იყიდება ის მოსკოვშიც, იყიდება აზერბაიჯანშიც, ყაზახეთშიც და ეხა პარიზშიც გაგვაქვს. მოდის კვირეულების ბუმი საქართველოში 2009 წელს დაიწყო. ინდუსტრიაში არსებული ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენის სერია ჯორჯიან Fashion Week-მა გახსნა. უკვე შემდგომში მას თბილისის მოდის კვირეული შეუერთდა. მთელი წლის განმავლობაში სეზონზე ორჯერ ჩატარებული Fashion Week-ი ყველაზე ზედმეტებოდა და მაკა მედრეველის დაარსებული ღონისძიება 2012 წელს გაუქმდა კიდეც. გამოცდილი უკვე დაფასებული დიზაინერების გარდა თაკო ჩხეიძის მიერ ორგანიზებულ ივენტში სპეციალურად იყო გამოყოფილი დრო დამწყებთათვის. საუკეთესო ნიუკამერის გამოვლენა და ნიჭიერი ახალგაზრდისათვის კარიერული განვითარების შანსის მიცემა ღონისძიების ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან ფუნქციად ითვლებოდა. ემოციურად იყო პირველ რიგში ძალიან რთული, იმიტომ რომ უკვე ველოდებოდი, ციები გამზადებული იყო, მოსაწვევები გამზადებული იყო და უთმათ რაღაცა, მაგრამ თავარი არის და პირველ რიგში არის თავარი ის, რომ საერთოდ არ გაუქმდეს მოდის კვირეული. რადგან არ ყავს არანაირი ხარდაჭერა სპონსორებისგან, სახელმწიფოსგან, ანუ არ არის ეს ფერო საინტერესო მათთვის და იმედია, ოდეს მე უფრო განვითარდება და უფრო დიდი ინტერესი იქნება ამ სფეროს მიმართ. თბილისის მოდის კვირეულის ფარგლებში საქართველოს ამ სფეროში ცნობილი ადამიანები, ბაერები, ბლოგერები და დიზაინერები სტუმრობდნენ. მათ რიცხვში იყო რობერტო კავალიც, რომელიც საქართველოში 2009 წელს ჩამოვიდა. ეს კი თავის მხრივ ქვეყნის პრესტიჟსა და საქართველოს მიმართ გაჩენილ ინტერესს ამაღლებდა, რაც განვითარების ამ ეტაპზე რასაკვირველია ჩვენთვის უზომოდ მნიშვნელოვანი გახლდათ. დარწმუნებული ვარ, რომ თბილისი Fashion Week-ი მოიძიებს ახალ ინვესტორებს, ახალ დამფინანსებლებს, რომ ეს პროექტი განავითარონ, იმიტომ რომ მათ ეს განვლილი წლები მოუწიათ ისეთ რთულ სიტუაციაში მუშაობა და ისეთ მწირე ბიუჯეტებით მოდის კვირეულების კეთება, რომ ეხლაც გაართმევენ ამ პრობლემას თავს. ნებისმიერი განვითარებული ქვეყნისათვის არსებობს ისეთი ღონისძიებები, რომელთა არსებობაც იმიჯის შექმნისთვის აუცილებელი პირობაა. მათ შორისაა მოდის კვირეული, რომლის მე-9 სეზონის ჩავარდნაც იმედია მხოლოდ ერთი უსიამოვნო პრეცედენტის სახეს მიიღებს და თბილისი Fashion Week-ი უკვე გაზაფხულზე ორგანიზატორთა თუ სპონსორთა ძალისხმევით კვლავ დაუბრუნდება ქართულ კულტურულ სფეროს.